დღეს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში გაცემული პრემიების შესახებ მოგიყვებით. Ამ თემაზე ჩვენი რეპორტიორი მუშაობს და ვრცელ სიუჟეტს დღის მთავარ გამოშვებაში შემოგთავაზებთ. მანამდე კი გეტყვით, რომ ხელვაჩაურის გამგებელმა 2016 წელს 15.900, ხოლო საკრებულოს თავმჯდომარემ 12.000 ლარი მიიღო. ირკვევა, რომ უწყებაში პრემია წლის განმავლობაში 6-ჯერ გაიცა. ჯუმბებერიძე განმარტავს, რომ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ და თანამშრომლებმა ნაყოფიერად იმუშავეს, შესაბამისად წახალისებაც დაიმსახურეს. Რეგლამენტით გაწერილი გვაქვს 7 პრემია წლის განმავლობაში. 3 აქედან სადღესასწაულოა და 4 კვარტლის შედეგების მიხედვით წარმოადგენილი თანხები. რა თქმა უნდა, წლის განმავლობაში ბიუჯეტის შესრულება წარმატებით მიმდინარეობდა, 95%-ით შესრულებული ბიუჯეტი ფაქტურად. პრემია ავიღე 6-ჯერ წლის განმავლობაში, 7-დან 6-ჯერ. 2 სადღესასწაულო და 3 კვარტლისა, მაგრამ მე 4 კვარტლისა არ ამერია. მე ვაღოფლებით, რა თქმა უნდა, არც მე და არც ბატონ გამგებელს.